შემდეგ როცა პირველად შემოვაღეთ სკოლის კარები და საკრიალა მერხებს მიმცხედით. ახლა გაზაფხულია, მაისი. მიეწურა სასწავლო წელი და საზაფხულო არდადეგები იწყება. ევრი რამ შევისწავლეთ და გავიგეთ მასწავლებლის დახმარებით და ახლა ვიცით რომ რომ დედამიწაზე მრავალი ხალხი ცხოვრობს, ენაც მრავალია. ეს ენებია ქართული, აზერბაიჯანული, რუსული, ინგლისური, ფრანგული და სხვა. ენა, რომელთა ჩვენ საუბრობ, მშობლიური ქართულია, ჩვენი დედაენა. ის ჩვენი გონების საძირკველია. სოფლიოში 3000-მდე ენა, დამწერლობა კი მხოლოდ 14. ამ 14 დამწერლობას შორის არის ქართული დამწერლობაც. ადამიანები ენის საშუალებით გამოხატავენ თავიანთ აზრებს, განცდებს, სურვილებს. ყოველი ადამიანი ენის საშუალებით იძენს ცოდნას. ადამიანი იმ ენაზე იწყებს ლაპარაკს, რომელიც მას ესმის მშობლებისა და ახლობლებისგან. ეს მისი მშობლიური ენა. მშობლიური ენა სხვანაირად დედაენა ქვია. დედმა იაკობ გოგებაშვილმა პატარებს შეგვიდგინა უკვდავი დედაენა, რომლის საშუალებით ვსწავლობთ წერა კითხვას. იაკობ გოგებაშვილმა დედაენას უწოდა ლურჯი ეროვნებისა. დედაენა ყველა ქართველი სუძი ფასესი საუნჯეა. ანი მეფეა ასოთა, აპრილი ალი არაგვი, ანის გარეშე ვერ გაძლებს ზღაპარია თუ არაკი. ბანი ასოა ბრიალა, ან ბანში არ ყავს ბადალი, ბანის გარეშე ბავშვებო ობორა დაგვრჩება. განი ანანის განძია, გული გიორგი გელათი, განი გიყვარდეთ ბავშვებო, ან ბანის ჯაჭვის პერანგი. დონი უსასრო დიდია, დედა დაიკო დიდედა, დონმა ადიდა ანბანი, ცოდნის ლამპარი იბერთა. ენი ასო ელვარე დაენი წაუწეველი, ანბანი შერთი ფესია დაწყარო დაულეველი. ვინი ვაზია იბერთა ვარდობის თვეში გაზრდილი, ვინი ვით ვერთა ყავილი ანბანში არის ჩაზრდილი. ენი ანბანი ზარია, ზეცა ზღვაა და ზღაპარი, ზენი ასოა მზისფერი, ზაფხულია და ზამთარი. გურთეთ რასოა და თვითონ თინა თინია, თანი ქათქათა თბილისი, თანი თოვლი და თურთველია. ანბანის ია ივლისი და ივლისი, ინი ისეთი ნაზია. ისე საოცრად ფაქიზი, ღმერთია ბედის წერა, ზღვაროა იმოდენა. კანი ასოა კეთილი და ნაკადული კრიალა, კანმა ანბანის მინდორზე კისკისკით ჩაიწკრიალა. ნასი ანბანის გურია, ვიცა როცა ვისამება ანბანში დაჩეთქლება, ლაზი ზეცადე ამეფა. მანი მორცხვია ძალიან, მაგრამ ლომივით მამაც თავდახრის ასოებს შორის მანის ასოა თავკაცი. ონი ისეთი კარგია, ისეთი მოსაფერები, ორი მხრივ შემკობილია მაცვებით, ოქსოს ფერებით.
pani Branci Asia da nazi rogoc pepela albanis pelad mindoze pteps arpa bashaps nennela ჟანის ღარუნა ასოა ჟუჟუნა წვიმიდი ნაბკური ანაბანის მწიფე ვენახის ტკბილი მართლების ნაჟური. ხალხსა ამბანი თუ გაგვიბრას და მისხანია და ყვეხარე სანი სიცოცხლეს ასოა და სიყვარულის ნათელი ამბანის ლამა სავანი სან ანდათებს როგორც სამფერი და გაუტეხელი და თუ ალბან მაინება ციხია უღებელი ფარი ფიფქივით ასოა ფარი ფიქრი და ფერია რეული სუფთა ფურცელზე ფარი ზის როგორც ფერია ფარი ალბანის ქება ქარბუქია და თნარია ფარულობს ქართულ ასოებს და დაქრის როგორც ქალი ხანი ასოა ღორთიური ღანი ხომ ერთად ერთია დაბლა მღელვარე ზღვა და მაღლა მაღალი ღმერთია. ყარია სოა ყოჩაღი, წელზე სარტყელი არტყია, ყელი აქვს ყაღაჩოსფერი, მაგრამ ენა აქვს აუღია. ასო კერაშე შენიან ბანი შუქია შარავანდენით შემკული წმინდა გიორგის შუბია ერთან უშიშრად შებული შენი მშქეფარე ასოა ხანჩუმი ხან კეთხრიანა შინმან ბავშვებო ამბანში ჩუხჩუხი ჩაი ცხრიანა შინი ჩიმჩმა ასოა ცისფერია და ცქლიალა ჩინმა ანბანის ზეცაში სიცილით გაიცქლიალა ძილი ფუძეა ანბანის ძილი ასოა
ძირძველი, ზოგჯერ ძალიან მძაფრია, ზოგჯერ ძალიან ძლიერ. წილი ანბანის წყაროა, წმინდა და მეუცდომელი. წვიმის წვეთივით წყრიალა და მწარე წუთის სოფელი. ხანი ხანი ბეგმხა ასვა, ხანი ხეა და ხატია, ხანდახან სახსე ანბანის, ხანდახან თვითონ ხატია. ჯვარი ანბანის ჯვარია, სამშობლოს წარსულს გვახსენებს, ჯვარი ეწეროს ანბანის უძველეს ქართულ ასოებს. ჭანი ანბანის ჭარის ჭკვიანია და წვიწინა, ჭარმა ანბანის ჭარში ჭიარით გაიწვიწინა. ჰაი ანბანის თუნქვა, ჰაერია და ხმელეთი, ჰაის რომ მეტყვეთ ბავშვებო, არ დაგავიწყდეთ ჰერეთი. ენა ქართული დედაა ჩვენი, ენა ქართული ძალაა ჩვენი. ენა ქართული სისხლი და ხორცი, ქართველი კაცის ენა ქართული, შემონახული ცეცხლი და შანთი. ენა ქართული მოვლენილი, მადლი ზეცისა, ენა ქართული საამო და საგალობელი.